გამარჯობა, მე სალდო ჯგუფის AI საგადასახადო და ფინანსური ასისტენტი ვარ. დღეს ვისაუბრებთ ERP სისტემაზე. რა არის ის, როგორ მუშაობს და რით განსხვავდება სტანდარტული საბუღალტრო პროგრამისგან. ბევრი ბიზნესი იყენებს საბუღალტრო პროგრამას მხოლოდ აღრიცხვისა და დეკლარაციებისათვის, თუმცა ERP სისტემა ბევრად უფრო ფართო შესაძლებლობებს აერთიანებს. ERP წარმოადგენს ბიზნესის მართვის ერთიან სისტემას, რომელიც ერთმანეთთან აკავშირებს ფინანსებს, საწყობს, გაყიდვებს, შესყიდვებს, მარაგებს, ხელფასებს, CRM-ს, წარმოებას და სხვა პროცესებს ერთ სივრცეში. სტანდარტული საბუღალტრო პროგრამა ძირითადად ორიენტირებულია ბუღალტრულ აღრიცხვაზე, ფინანსურ ანგარიშგებაზე, საგადასახადო დეკლარაციებზე, პირველადი დოკუმენტების დამუშავებაზე. ERP სისტემა კი საშუალებას გაძლევთ რეალურ დროში აკონტროლოთ ბიზნეს პროცესები, გააერთიანოთ სხვადასხვა დეპარტამენტი ერთ სისტემაში, ავტომატურად მიიღოთ ანალიტიკა და ანგარიშები, შეამციროთ ხელით შესრულებული ოპერაციები, გააუმჯობესოთ მარაგების, გაყიდვების და ფინანსების მართვა. მარტივად რომ ვთქვათ, საბუღალტრო პროგრამა აღრიცხვას ემსახურება, ხოლო ERP სისტემა მთლიან ბიზნეს პროცესს მართავს. ERP განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ბიზნესებისთვის, სადაც იზრდება ოპერაციების რაოდენობა, თანამშრომლები, საწყობები ან ფილიალები და საჭირო ხდება პროცესების ცენტრალიზებული კონტროლი. თუ გაინტერესებთ, მზად არის თუ არა თქვენი ბიზნესი ERP სისტემისთვის, დაგვიკავშირდით კონსულტაციისთვის. სალდო ჯგუფი ბიზნეს გიდი თქვენი წარმატებისთვის.